ბრიტანელი ჟურნალისტები თბილისში დელეგაციას ღვინის ინგლისელი მაგისტრი და ნატურალური ღვინის პრესტიჟული ფესტივალის როუს ორგანიზატორი იზაბელ ლეჟერონი ხელმძღვანელობს. სტუმრებს სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ სასტუმრო რადისონში უმასპინძლა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით მაისში ფესტივალში მონაწილეობას ქართული ნატურალური ქვევრის ღვინოებიც მიიღებს. ფესტივალზე წარმოდგენილი იქნება ისეთი ტრადიციული პროდუქტები, როგორიცაა თაფლი, ჩირი და ყველი. ვიზიტის ფარგლებში ინგლისელი სტუმრები თბილისს, მცხეთასა და სიღნაღს დაათვალიერებენ, ასევე ქართულ ტრადიციულ ღვინოებსა და კერძებს დააგემოვნებენ. ჟურნალისტები საქართველოს შესახებ სტატიებს ცნობილი გამოცემებისთვის მოამზადებენ. მიზანი არის, რომ გაუწიოს პოპულარიზაცია ქართულ ღვინოს. განსაკუთრებული აქცენტი კეთდება, რა თქმა უნდა, ქვევრის ღვინოზე, რომლითაც იყო აქტუალურებული თავისი პირველი ჩამოსვლის დღიდან. ჩვენ ყოველთვის ხარს დაუჭერთ სამინისტრო ასეთ ინიციატივებს, რომელიც გაზრდის ქართული ღვინის ცნობადობას საზღვარგარეთ. ორგანიზებას უწევთ ცნობილ ფესტივალს და მოხარული ვარ, რომ წელს ამ ფესტივალზე ქართული ქვევრის ღვინოც იქნება წარმოდგენილი. ვფიქრობ, ქართული ღვინო იმსახურებს, რომ ის მსოფლიომ გაიცნოს. ამ ვიზიტისას მე ძალიან ცნობილი ჟურნალისტების ჯგუფიც მახლავს თან და მინდა მათ გავაცნო ის საქართველო, როგორცაც მე ვიცნობ, ეს ხომ არაჩვეულებრივი ქვეყანაა. მე ევროპული ღვინის ბლოგერთა კონფერენციას ხელმძღვანელობ და ყოველწლიურად მოგზაურობ ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში. ყოველთვის ძალიან მინდოდა საქართველოში ჩამოსვლა, რადგან ქართულ ღვინოზე ბევრი კარგი რამს მენია. მოხარული ვარ, რომ დღეს აქ ვიმყოფები. საშუალება მაქვს დავტყვე ქართული ტრადიციული ღვინითა და კერძებით და შემდეგ ჩემი შთაბეჭდილებები ჩვენს მკითხველებს გავუზიარო.